ეს ყველა საღად მოაზროვნე ადამიანი ხდება, რომ ქვეყანაში მთავარი პოლიტიკური პრობლემა არის მურუსლე ჩინჩალაძის კლანის არსებობა სასამართლოში. პარლამენტი დღესაც კი რუტინულად განიხილავს მათ მიერ შედგენილ კანონპროექტს და რუტინაში გადაიყვანეს თავიანთი ხელდასხმული მოსამართლეების დანიშვნა უვადოდ. ამ პროცესში ერთხარეს არის ქართული ოცნება, ხოლო მეორე მხარეს არის ყველა პოლიტიკური პარტია. ყველა პარტია ეწინააღმდეგება ამ პროცესს. ისე როგორც ეწინააღმდეგება ყველა NGO გარდა მთავრობის მიერ რაღაც ხელდასხმული ექსპერტებისა და ამ პროცესს ეწინააღმდეგება მთლიანად ქართული მოსახლეობაც. ანუ ნული ლეგიტიმაცია აქვს ამ კლანს ქართული მოსახლეობისგან. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად ამ დაპირისპირებისა, ქართული ოცნება მზადაა რომ ქართველ მოსახლეობას და საზოგადოებას ხელი გადაუწიოს და ძალით დანიშნოს ეს კლანი უვადოდ. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კლანის სასამართლოში მოხვედრა არის თითქმის გარდაუვალი. მაგრამ გარდაუვალია კიდევ ერთი რაღაცაც. გარდაუვალია ის, რომ საქართველოში მთავრობები იცვლება და იგივე ბედიელის ქართულ ოცნებასაც. გირჩი პირობას დებს, რომ ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლისთანავე კანონმდებლობის შეცვლის გზით ჩვენ სახლში გაუშვებთ ყველა იმ მოსამართლეს, რომელიც რაიმე ფორმით არის აფილირებული ჩინჩალძე მურუსიძის კლანთან, როგორც ქვედა სასამართლოებში, ასევე უზენაეს სასამართლოში. და აქვე გვინდა შევთავაზოთ ყველა მოსამართლეს, რომელიც დღეს მუშაობს, რომელიც დღეს არის სასამართლოში, რომ თუ ისინი გამოვლენ და საჯაროდ დააფიქსირებენ ყველა იმ პრობლემას, რომელიც ქართულ სასამართლოს აქვს და ამ კლანის არსებობას საჯაროდ დააფიქსირებენ, ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ამ მოსამართლეებს, როგორც ყველაზე კეთილსინდისიერ ადამიანებს სისტემაში, დავნიშნავთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებად. გასაგებია, რომ კლანი მზად არის მოემსახუროს ყველა ხელისუფლებას. ამ კლანს არ გააჩნია მორალური საზღვრები და აუცილებელია, რომ მთელი საზოგადოება და ყველა პოლიტიკური პარტია იყოს ერთსულოვანი იმაში, რომ ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ყველა ჩვენგანი დაეთანხმება კანონმდებლობის შეცვლის გზით ამ კლანის სახლში გაშვებას. ანუ მოკლედ რო ვთქვა, ვინც კლანის სახლში არ გაუშვას, იმის დედა შევეც. მადლობთ პატივისცემით, გირჩი.